ყველაზე დიდი შეცდომა, რომელიც ამ სამზარეულოს დაგეგმარებისას დაუშვით, არის ნიჟარის და ჭურჭლის სარწყი მანქანის დაშორება ერთმანეთთან. აქ არის ნიჟარა, აქ არის გაზი და აი აქ არის ჭურჭლის სარწყი მანქანა. სწორედ ამიტომ გადაწყდა, რომ ასეთ შეცდომებს აქ არ დაუშვებდით. აქ გვექნება ნიჟარა, იქნება ჭურჭლის სარწყი მანქანა, აქ იქნება საშრობი. ქვედა საშრობი, არანაირი ზედა თაროებით და ასე შემდეგ. ნიჟარაში ჩადე ჭიქა, ამოიღე და ჩადე ჭურჭლის სარწყი მანქანაში, ან პირდაპირ ჭურჭლის სარწყი მანქანაში, შემდეგ მოათავსე საშრობში. მოდით ახლა ჭურჭლის სარწყი მანქანა შევარჩიოთ, რომელზეც ფასდაკლება. თან ვნახოთ, რომელი ჯობია. ერთად გავიქცეთ ელიტში, LG-ს მანქანების სანახავად. ჩემთვის მაგალითად LG-ს ეს მოდელი იდეალურია, იმიტომ რომ არის ჩასაშენებელი, აპრიალებს ჭურჭელს ყველა მხრიდან, აქვს 4 შესაშხაპუნებელი და არის მოცულობითი, რა გჭირდება მეტი. არის ძალიან ჩუმი და ახალ ფასდაკლებით 1850 ლარი ღირს. არსებობს მეორე ვარიანტიც. ეს არის ძალიან დახვეწილი, ცალკე მდგომი მოდელი, რომელსაც აქვს უძლიერესი პარამეტრები. ეს მოდელი ძალიან დაბინძურებულ ჭურჭელსაც 1 საათში აპრიალებს. სერიოზული დილემის წინაშე ვარ, რომელი ავარჩევ ვეღარ ხვდები. და თუ შენს ჩემნაირად რემონტის ამბავში უკვე დაიტანჯე, კი იცი სადმე მოხვიდე.